სული წმინდა ღმერთი თითოეულ წევრს სამებასთან, წმინდა სამებასთან განსაკუთრებულ პიროვნულ ურთიერთობაში, ესე იგი სული პიროვნულ თითოეულ ჩვენთან განსაკუთრებულ პიროვნულ ურთიერთობას ანიჭებს წმინდა სამებასთან. ანუ ჩვენ ვართ ეკლესიის ნაწილი, მაგრამ თითოეული ადამიანი აბსოლუტურად უნიკალურია. Absolutorat unikaluria, unikaluri şvili xar. Romsat sxva şvili veranerat vershetsulis da es aris zalyan mishnolovani kidev ertkhel vimeoreb, rom titouli chven taganis pironuli sultmopenoba khvdis chven khristians, tsotskhal ujredat khristes eklesiisa da titouli chven tagani are absolutorat unikaluri, romelis inarchunebs maradisobashi tavis pironul unikalurobas da ganumeoreblobas. Და სხვათაშორის აი წეღანაც კი აღმოვიკითხეთ სულიწმიდა ღმერთი რომელიც მამისაგან გამოვალს ხას რომ უსვავს უფალი ეს ნიშნავს იმას რომ როგორც კათოლიკები ამბობენ ის რომ სულიწმიდა ღმერთი რომ ძისაგანაც გამოდიოდეს მაშინ მას აღარ ექნებოდა ძეღმერთისაგან ცალკე თვითმდგომი პიროვნული არსებობა და ამიტომ სულიწმინდა ღმერთი როგორც პიროვნება უბრალოდ არ იარსებებდა. ხო გესმით? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ მართლმადიდებლური სწავლება, რომ სულიწმინდა ღმერთი გამოდის მხოლოდ მამისაგან, რომელიც ეფუძნება წმინდა წერილს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მისი დარღვევა ლათინელების მიერ არის სერიოზული დამახინჯება ქრისტიანული მოძღვრების. მე გითხარი თავიდან, რომ სულიწმინდა ღმერთის მოვლინება დღევანდელ დღეს მთელ სამყაროს სულის და მე ამის დადასტურებლად დასასრულს მე მინდა წაგკითხოთ ამონარიდი ძველი აღთქმის წინასწარმეტყველის ეზეკიელის 36-ე თავიდან სადაც კარგად ჩანს თუ რა ხდება დღეს ის წინასწარმეტყველებს როდის 1000-ეულების იქით როგორ შეიცვლებოდა ადამიანი მას შემდეგ როცა სულიწმინდა ღმერთი აი პიროვნულად გარდამოვიდოდა თითოეულ ადამიანზე და ამით შექმნიდა იმ პატარა საფუარს, რომელსაც მთელი სამყაროს შეცვლა შეუძლია. და მიქცე თქვენ გული ახალი და სული ახალი მივსე თქვენ შორის, სულიწმინდაზეა საუბარი. და მოგიღო გული ქვისაი ხორცისაგან თქვენისა და მიქცე თქვენ გული ხორციელი. ანუ გაქოვებულ გულებს ხორციელ გულებად გადაგიქცევთ ჩემი სულის მიერ ღმერთი გვეუბნება და სული ჩემი მივსე თქვენს შორის დავყო რაითა სამართალთა შინა ჩემთა ხვიდოდით ანუ ეს გაქოვებული გული რო ხორციელი გახდება ჩემი სულის მიერ შემდეგ ეს სული რომელსაც მე გაძლევთ ეს მოგცემთ ძალას რომ ჩემ სიმართლეში ცხოვრობდეთ სამართალთა ჩემთა ხვიდოდით და მსჯავრნი ჩემნი ასევე ყოლავ სამართალნი ჩემნი დაიცუნეთ და ყოფთეთ მას. აი ამგვარი გახდა, ანუ ღვთაებრივი სამართლის მიმღები დამცველი შესაბამისად მაცხოვრებელი და გაქოვებული გაველურებული გულის ნაცვლად ადამიანური გულის მიმღები აი ამგვარად ხდება ადამიანი, როცა ის იღებს სულიწმინდას პიროვნულ დონეზე, როცა ესეთი ადამიანები მერე ქნიან ეკლესიას და გარდაქმნიან მთელ სამყაროს, როგორც ეს მოხდა ქრისტეს ეკლესიის დაარსების მერე. ხოლო დღეს ჩვენ ვცხოვრობთ რამ ამ აპოსტასიის, ანუ საყოველთაო განდგომილების, სწორედ აი ამგვარი ჭეშმარიტებიდან განდგომილების პერიოდში და ჩვენ ვიცით, რომ ადამიანები ყველაფრის და მიუხედავად მაინც საბოლოო ჯამში ანტიქრისტეს აირჩევენ, ვიცით რა ეს ყველაფერი არ მოუდუნდათ ბრძოლისათვის და მიუხედავად ვიცით სამყაროს აღსასრული როგორ იქნება მოვარა და გაიარჯებს ადამიანთა სულებზე ანტიქრისტე, სანამ ჩვენ ცოცხლები ვართ, სანამ პირში სული გვიდგათ და არის რა ჩვენთან ღმერთი და ამბობთ ხოლმე არს და იყოს, ვიბრძოლოთ ბოლომდე საკუთარი პირადი სულიერი განხთობისათვის, რითაც შეიქმნება ის სამწყსო მცირე ჩვენგან, რომელსაც სადაც არის ღმერთი, რომელსაც არ ეშინია ამას სოფლის როგორც უფალი გვასწავლის და რომელსაც თუ მთელი სამყაროს გარდაქმნა არ შეეძლება, იმას მაინც შევძლებთ, რომ ჩვენი შვილები, ჩვენი შვილიშვილები, ჩვენი ახლობლები, რომლებიც ჩვენს გარშემო ცხოვრობენ, ისინიც შეიცვალონ, დაინახონ რა ღმერთი ცხოვრების აზრისი, შემოგვიერთდნენ და ყველანი ერთად მოვემზადოთ ქრისტესთან შესახვედრად. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესა და სიყვარული ღმრთისა და მამისა
დაზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.